მოთხოვნები არის ტარიფის მომატება, გაგვინახებს ასე თქვა მუშაობა. ან რაღაცებს ცვლიან ხოლმე, ვითომ ანუ აპლიკაციაში და ვითომ აკომფორტულებენ ჩვენ მუშაობას, მაგრამ ანუ რეების შეცვალეს, ანუ ჩვენთვის კარგი, ანუ მნიშვნელოვანი არაფერი შეცვლილი, რაც მაგალითად ანაზღაურებაზე იმოქმედებდა. არა, შეიძლება ითქვას, რომ აი დაახლოებით 40%-ით მაინც შემცირდა. აბა, თითქოს განახევრდა, ახლა ხო, ანუ აი სიტყვაზე ვთქვათ, რომ თუ მაგალითად დღეში 100 ლარს ვაკეთებდი, ეხლა აი 60 ლარი ან 65 ლარი, ეგრე შეიძლება მაგ დროში და მაგ დენ შეკვეთაში გააკეთო რა. იმიტომ რომ ხედავთ, ჩვენ მუშაობთ ამას. ის მონახავს ხო არ უშვებს და მადლობა გადაუხადო საპატრულო პოლიციას, რომელიც ისავს ჩვენს ქვედეთ ამხელს ხელში. ძალიან დიდი მადლობა. თუ არი ესე აჩვენებდა სიტყვას თქო ორს, გუწევდა რეალურად 8 კილომეტრის გავლა. ეგ შეცვალეს, თვითონ გადმოიყვანეს სახმელეთოზე, მაგრამ ანუ სახმელეთოზე გადავიდნენ, გაჩნდა ერთი პრობლემა, კილომეტრების დაკლება, მოტყუება. ანუ თუ იყო მაგალითად გავიღებდი შეკვეთას და მიქონდა სადღაც მომხარებელთან და იყო 8 კილომეტრი, ანუ აპლიკაციაში გვიჯდებოდა, რომ დავხურავდით ამ შეკვეთას, გვინაზღაურდებოდა 6.5 კილომეტრი ან 7 კილომეტრი და ერთი გინდათ 7.5 იყოს, ანუ 500 მეტრი, 200 მეტრი, ესე 1 კილომეტრი, ხო? ანუ ფლიანობაში ან დღეში რომ გააკეთებ სიტყვაზე 30 შეკვეთას, ანუ 30-დან 28-ზე დაგაკლონენ, თუნდაც 25-ზე, ხო? ეს 200 მეტრები, ანუ ბოლოს უკვე ანუ ისეთი ანაზღაურება გამოიწვია, საკმაოდ ისეთი ფული გვაკეთება ჩვენ, რაც ჩვენთვის მნიშვნელოვანია. სხვა რაღაც მეკითხელ გვანელოდნენ ისინი. ისეთი მეპი იყო, რომ მაგათი მეპითაც რო ვიხელმძღვანელი ერთხელ, ანუ მე რომ მიჩვენებდა სიტყვაზე ვთქვათ 1 კილომეტრს ან რაღაცა, ხო, წორზე, რომელსაც ანუ სხვა მოვლითი გზა არ ყოდა. მაგათ რო ვკითხე, ის მეუბნებოდა, რომ 800 მეტრი იყო. ანუ მაგ წორზეც კი ცდომილება იყო, ეხა ისე ვერ ვიფიქრებ, რომ რამე სხვა მოკლე გზაა ეჩვენებინა, ხო, არ არსებობდა ის. თავიდან გვეგონა, რომ ვითომ როგორც გვეუბნებოდნენ, რომ მუშაობდნენ ამ ხარვეზის გამოსასწორებლად და მაგისთვის ჭირდებოდათ ეს ლინკების შევსება, რომ ეს ლინკი იყო, რომ ჩაგეწერა შეკვეთა, რომელი შეკვეთა იყო და რა პრობლემა ქონდა, ანუ რომ რამდენი დაგაკლდა ან რაღაც მანძილი. ხო და გავიდა ერთი თვე ესე ვავსეთ ლინკები, ორი თვე, სამი თვე, ოთხი თვე და ანუ რომ მივხვდით, რომ ანუ ეს უბრალოდ იყო საპორტის მხრიდან, ანუ თავიდან მოსაშორებელი, რომ ვაწებოდით აი დამაკდა რატო ამენ არისა ისა, ანუ გვიგზავნიდნენ მაგას და გვეუბნებოდა, რომ თვითონ მაგას შევსვით, მე გადაიხედებოდა და აგვინაზღაურდებოდა ის დაკლებული, მაგრამ რომ მივხვდით, რომ ანუ არავინ არაფერს არ აკეთებდა მაგის მხრივ და მაინც რომ წერდით ხოლმე, რომ აი დამაკდა, დამაკდა, ეხლა რა გააკეთეს, შეცვალეს რაღაც, ოღონდ არ ვიცი რატო, არავის არც მოუთხოვია, არც საჭირო იყო არაფერი. ადრე თუ ავიღებდი შეკვეთას მაგალითად და ეწერა საბაზისო თანხა, სიტყვაზე ვთქვათ 250 ან 3 ლარი, ეწერა მანძილი ობიექტამდე, რამდენი კილომეტრი იყო და რამდენი ანაზღაურდა და მესამე ეწერა ობიექტიდან მომხმარებლებამდე, რამდენი კილომეტრი იყო და იმის რა თანხა დაგვერიცხა. ეხლა გაასწორეს როგორ იცი, ვითომ ანუ შეკვეთაში შეხვალ და ნახავ, ადრე ხო იყო 6-3 ჩამონათვალი, ხო? ეხლა წერია უბრალოდ ობიექტის სახელი და ბოლოში მთლიანი კილომეტრაჟი და იმის თანხა. ანუ რომ ეღარ დაუთვალოთ რამდენი სადამდე რამდენი გავიარეთ და ანუ აპლიკაციამ რამდენი დაგვითვალა და რამდენი აგვინაზღაურა. ალევე რომ მივხვდით ეს კილომეტრებზე, ანუ სუ გვაკლებდნენ და გვაკლებდნენ. მე ანუ ერთ-ერთი აქცია იყო სადღაც სექტემბერში თუ რაღაც, თუ ოქტომბერში და იქ იყვნენ მოსულები ოფისის წარმომადგენლები და იქ ველაპარაკეთ ბევრი კურიერები, რამდენიმე ადამიანი იყო მოსული იქიდან და ვუთხარით ანუ რა პრობლემები ჰქონდა და რაღაცა და მათი პასუხი იყო, რომ კომპანიას მეტი რესურსი არა აქვს, რომელი კომპანიას მინიმუმ 3 მილიონზე გადის სუფთა მოგებაზე წლიურზე, ჩვენ მინდა 50 თეთრის მომატება საბაზისოზე და 20 თეთრი კილომეტრზე. და კომპანია, რომელიც 3 მილიონზე გადის მინიმუმ სუფთა მოგებაზე, ანუ ეგ კომპანია იძახს, რომ აი საშუალო მეტი რესურსი არა აქვს კომპანიას და იმ კილომეტრის დაკლებაზე და რა ფაქტების ხრინები ყველაფერი რო ვაჩვენეთ, გვეუბნებოდა, რომ აი მაღაზე ვმუშაობთ, ჯგუფი მაღაზე ვმუშაობთ, მაგრამ ანუ ეგ უკვე აღარავის აღარ ჯერა, რომ მუშაობდნენ და მაგიტომაც შეცვალეს ის, რომ კილომეტრს ვეღარ ხედავთ, საიდან რამდენი გავიარეთ. იწერება უბრალოდ მთლიანი კილომეტრაჟია. ანუ დღესა ტარიფიც ზის, ხო, ანუ გააკეთეს მთელი დღის მანძილზე. ესეთ ტარიფებს ძალიან იშვიათად თავდნენ, აი ძალიან თოვლი რო იყო ბოლო პერიოდში, ძალიან ცუდი ამინდი რო იყო, მაშინ აკეთებდნენ ხოლმე ესეთ ტარიფს. და დღეს ამინდის გაუარესება და რაღაცა მოიწერეს, ანუ ვითომ რო კურიერები არ გამოსულიყონ და ჩვენ ხარში არ დავგვრომენ და ემუშავოთ ბევრს რა და ხოდა გვინდა ანუ ტარიფის მომატება გვინდა და ნატალია ხიზანიშვილის გადადგმა ანუ დასწრა გვინდა კომპანიიდან, იმიტომ რომ ანუ წინა 15-ში რო ქონდა აქცია, მაგის მერე მოიწერეს, რაც ადრეს გაუკეთებიათ, მუქარის შემცველი მესიჯები აქციებზე ვინც იყვნენ ადრე ბიჭები, რამდენიმე ბიჭი ანუ დაბლოკეს მაგის გამო. ანუ აქციაზე ვინც იყვნენ, ისინი დაბლოკეს უკვე აქციის მერე რამდენიმე დღეში. ტარიფი ჩანს, ვითომ ეხლა დაამატეს ეგ დღეიდან
ან შეკვეთა რომ შემოდის, ჩანს რამდენ ლარიანი შეკვეთა. მაგრამ ეგ აი არანაირად არ გჭირდებოდა, იმიტომ რომ არ არის ეგ მნიშვნელოვანი თემა და მაღაზე სამუშაოდ რა ვიცი, ჯობდა რომ სხვა რამეზე ემუშავათ, რომ ანაზღაურება რაღაც ცოტათი მომატებულიყო და დაზღვევის ანუ მოგვარება, რომელიც ან სამუშაო დროს თუ რამე დაგემართა, ვითომ მაგისთვის აქვს დაზღვა აპლიკაციაში არის მაგის ფორმა შეახსო ისა ისა, მაგრამ ანუ ვერავინ ვერ გამოიყენა, იმიტომ რომ არ მუშაობს ეგ. რას თავარია ეს ანაზღაურება, რომ იყოს ისეთი მიახლოვებული ჩვენს სამუშაო პროცესის საფრთხეებთან, ანუ რასაც ჩვენ ანუ მთელი დღე გამოდივართ და მუშაობთ, რასაფრთხების ანუ ჩვენ გველისხმობთ ყოველ დღე, არავინ არის სახში ხოცხალი ვინ მივა და ვინ არა, მით უმეტეს მოპედებით ვინც ვართ, ანუ ეს ანაზღაურება ეხლა რაც გვაქვს, რაც გახადეს, ანუ არაფერი არ არის საერთოდ ამასთან შედარებით. ძალიან გასაკვირი და ძალიან დასაფასებელი არის ესეთი ერთულოვნება, როგორც ჩანს მართლა რაღაც ძალიან დიდი პრობლემაა ამ ხალხს, იმიტომ რომ დაწუნებული ვარ, არავის არ უხარია ყვილად ესე გამოსვლა, ფიქრობ და ამდენი დროის დასაძლოა, მით უმეტეს უზე შეუძლიათ რომ ეს საათები გამოიყენოთ ხალხი გამოსამუშავებლად.